ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი იწყება და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრთავთ უწყებას. მოგესალმებით და გაცნობებთ, რომ ნარკოდანაშაულისა და ნარკოტიკების რეალიზაციის წინააღმდეგ ბრძოლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. სამინისტრო განაგრძობს ნარკოდანაშაულთან, მათ შორის ინტერნეტის საშუალებით ნარკოტიკების გასაღებასთან აქტიურ ბრძოლას. სამართალდამცველების ინტენსიური მუშაობის შედეგად ბოლო პერიოდში გახსნილია ნარკოდანაშაულის არაერთი ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის, სამეგრელო სემსვანეთის პოლიციის დეპარტამენტის და მთავარი პროკურატურის თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ნარკომომხმარებლებში ვარდისფერი ამფეტამინის სახელით ცნობილი ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენის, შენახვისა და გასაღების ბრალდებით მოსამართლის განჩინების საფუძველზე და გადაუდებელი აუცილებლობით თბილისსა და კახეთში დაკავებულია ხუთი პირი. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 14 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა ჩატარებული საგამოძიებო მოქმედების შედეგად ის დანაშაულებრივი სქემა გამოავლინეს, რომლის მიხედვითაც დაკავებულები ნარკოტიკული საშუალების რეალიზაციას ინტერნეტის გამოყენებით ახდენდნენ. პოლიცია ფარული საგამოძიებო მოქმედების მეშვეობით ბრალდებულთა გადაადგილების მარშრუტს აკვირდებოდა. სწავლობდა დანაშაულებრივი საქმიანობის ტაქტიკას და ფინანსურ რესურსებს. ასევე სამართალდამცველმა სასამართლო განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ბრალდებულის მიერ ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების დადების ფოტო და ვიდეო აუდიო გადაღება. საქმეზე ჩატარებული კომპლექსური გამოძიები დადგინდა, რომ აღნიშნული პირები თბილისსა და ბათუმში სხვადასხვა ადგილას ფარულად ალაგებდნენ ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებას, რის შესახებაც ინფორმაციას ინტერნეტ სივრცეში ათავსებდნენ. ხოლო ნარკოტიკების შეძენის სურვილები, შესაბამისი თანხის ჩარიცხვის შემდგომ დამალული ნივთიერების მდებარეობის შესახებ, ფოტომასალას და ზუსტ ადგილის შესახებ მონაცემებს იღებდნენ. გამოძიების ფარგლებში ამოღებულია სხვადასხვა ადგილას დამალული სარეალიზაციო დამზადებული 134 შეკვრა, ხოლო დაკავებულების პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის შედეგად 196 შეკვრა ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება, სავარაუდოდ ეგრეთ წოდებული ვარდისფერი ამფეტამინი. დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზე. გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე მიმდინარეობს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 260 მუხლით. ასევე მოსამართლის განჩინების საფუძველზე დაკავებულია განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების არაერთგზის უკანონო შეძენა შენახვა გასაღების ფაქტზე 1999 წელს დაბადებული პირი. მის მიერ ჩადენილი დანაშაული 8-დან 20 წლამდე, ანუ ვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სამართალდამცველებმა ნარკოდანაშაულში ბრალდებული პირი იმ დროს დააკავეს, როდესაც ის სასაზღვრო გამშვევი პუნქტი წითელი ხიდის გავლით საქართველოს ტერიტორიის დატოვებას ცდილობდა. გამოძიების ფარგლებში სამართალდამცველებმა აღნიშნული პირისგან სასამართლო განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ნარკოტიკული საშუალების საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვის ფარული ვიდეო აუდიო ჩაწერა. სამართალდამცველებმა სასაზღვრო გამშვევი პუნქტი წითელი ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ირანის ორი მოქალაქე დააკავეს. ბრალდებულებისგან პოლიციამ 13 შეკვრა დაფასოებული 700 გრამი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი ნივთკიცებად ამოიღო. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლების მიერ ბოლო 7 თვის განმავლობაში სხვადასხვა დროს ჩატარებული ღონისძიების შედეგად ამოღებულია დაახლოებით 15 კილოგრამი ჰეროინი, 7191 აბის სუბოტექსი და სუბოქსინი, 1 კილოგრამი და 400 გრამი კოკაინი, 2 კილოგრამამდე MDMA, 1 კილოგრამი და 200 გრამი ჰაშიში, 1 კილოგრამამდე ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერება და ასევე 1 კილოგრამამდე ფსიქოტროპული პრეპარატები. ამავე პერიოდში ნარკორეალიზაციისთვის ბრალი წარედგინა 98 პირს. შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს ნარკოტიკების უკანონო გასაღების წინააღმდეგ უკომპრომისო ბრძოლას. მადლობთ ყურადღებისთვის. ეს ხო პირდაპირი ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან უწყებამ ნარკორეალიზაციის ბრალდებით რამდენიმე ადამიანი დააკავა, მათ შორის გახსნა ინტერნეტით ნარკოტიკების გასაღების სქემა. ამ საქმეში ბრალდებულია 5 ადამიანი და უწყების ცნობით ისინი ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებას ასაღებდნენ სწორედ ინტერნეტის გამოყენებით.